ირაკლი კობახიძეს დღეს ინტერპელაციის წესით მოусმინეს ოცნების მიერ დაანონსებული ეგრეთ წოდებული განათლების რეფორმის თემაზეც. კობახიძემ თქვა, რომ უნივერსიტეტებში სწავლის ხანგრძლივობა უნდა შეიკვეცოს გარდა გამონაკლისი მიმართულებებისა. ოცნების პრემიერმა კვლავ ჭარბ გეოგრაფიულ კონცენტრაციაზე ისაუბრა მისი თქმით. სტუდენტების 95%-ზე მეტი თბილისში სწავლობს, რაც უნდა შეიცვალოს. დღეს მდგომარეობით 85%-ზე მეტი სტუდენტებისა სწავლობს ქვეყნის დედაქალაქში, რაც იწვევს დედაქალაქის ჭარბ დატვირთვას. და სათანადოდ არ არის ამ პირობებში დატვირთული ჩვენი ქვეყნის სხვა მნიშვნელოვანი ქალაქები, ძირითადად ეს ეხება ქუთაისს და რუსთავს. და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სისტემის დეკონცენტრაცია. გვინდა რომ შემოვიღოთ 3+1+1 სისტემა, ანუ არსებითად 3+1, 3 წელი ბაკალავრიატი, 1 წელი მაგისტრატურა და იმ შემთხვევაში თუ სტუდენტს სურს აკადემიური საქმიანობის გაგრძელება, მაგალითად სადოქტორო პროგრამაზე მოგვიანებით სწავლის გაგრძელება და შემდეგ, ამ შემთხვევაში იქნება გახანგრძლივებული 2 წლიანი მაგისტრატურა. ძალიან ბევრი შენობა ვერ აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს. მეთომეტეს რომ არ არის შექმნილი სტუდენტების სხვადასხვა ინტერესების რეალიზებისათვის შექმნილი პირობები და ვფიქრობთ, რომ სრულიად ახალი ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს პირველ რიგში თბილისში, რუსთავის მიმდებარედ და ასევე ქუთაისში. ნაწილობრივ ეს შეიძლება გაკეთდეს იმ შენობების რეალიზაციის ხარჯზე, რომელიც არის დღეს განლაგებული ძირითადად თბილისის ცენტრალურ უბნებში. კობახიძის თქმით, სამედიცინო უნივერსიტეტის გამოწვევა ის, რომ დიდი რაოდენობით უცხოელ სტუდენტებს იღებენ. მისი თქმით, სამედიცინო უნივერსიტეტი ქართველი სტუდენტების მომზადებით უნდა იყოს დაკავებული, რათა ქართული სამედიცინო სისტემა გაძლიერდეს. დღეს დაახლოებით 50-50-ია უხეშად გადანაწილებული ქართველი და უცხოელი სტუდენტების რაოდენობა სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტებში. შესაბამისად ხდება რა, რომ არის შექმნილი სახელმწიფოს მიერ ინფრასტრუქტურა, რომელიც არის განკუთვნილი ექიმების მოსამზადებლად ჩვენი სისტემისთვის და ამ ინფრასტრუქტურის ნახევარი ეთმობა უცხოელ სტუდენტებს და შესაბამისად ეს ინფრასტრუქტურა აკლდება პოტენციურ მომავალ ქართულ ექიმებს. ეს მდგომარეობა ვფიქრობ, რომ უნდა შეიცვალოს, აქედან გამომდინარე უნდა დაინერგოს სწორედ ეს პრინციპი, უცხოელი სტუდენტები უნდა მიიღონ კერძო უნივერსიტეტებმა. რა თქმა უნდა, ეს იქნება დანაკლისი სამედიცინო უნივერსიტეტისთვის, დაახლოებით 80 მილიონი იქნება დანაკლისი, საიდანაც 5 მილიონს დაიგომპენსირებს. თუმცა ქვეყანაში დარჩება ეს ფული უბრალოდ გადანაწილდება კერძო უნივერსიტეტებზე. რაც ექნება დანაკლისი სამედიცინო უნივერსიტეტს და რაც არის დასაკომპენსირებელი, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავაკომპენსიროთ. რაც შეეხება სკოლებში 12 წლიანი სასწავლო პროგრამის შეკვეცას, კობახიძე ამბობს, რომ კერძო სკოლებს შეეძლებათ ამჟამინდელი მოდელი შენარჩუნება, ხოლო თუ საჯარო სკოლის მოსწავლეებს ექნებათ სურვილი გაიარონ მე-12 კლასი, მათთვის სპეცკლასები შეიქმნება. წართმევს თუ არა ეს ახალგაზრდებს ევროპულ ქვეყნებში სწავლის გაგრძელების შესაძლებლობას. ამ კითხვას კობახიძე ასე პასუხობს. ბევრი მინუსი აქვს მიგრაციას, კიდევ ერთხელ, როდესაც პირველი კურსიდან მიდის ბავშვი სასწავლებლად საზღვარგარეთ, მათი უდიდესი ნაწილი აღარ რჩება, აღარ ბრუნდება ქვეყანაში, ამიტომ მინუსი ბევრია, მეტი აქვს საზღვარგარეთ სასწავლოს ვიდრე პლუსი, თუმცა ეს არის რა თქმა უნდა თითოეული მოსწავლის და მშობლის არჩევანი, ამაში ჩვენ ვერ შევალთ, მაგრამ თუ ვინმე სურს საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება, აქაც იქნება შესაბამისი პირობები შექმნილი. პირველი, ეს მოთხოვნა არ შეეხება კერძო სკოლებს და კერძო სკოლებს შეეძლებათ შეინარჩუნონ 12 წლიანი სასწავლო პროგრამა, ეს ერთი. და მეორე, რაც შეეხება საჯარო სკოლებს, აქაც თუ ვინმეს ექნება სურვილი, რომ გაიაროს მე-12 კლასი იმისათვის, რომ მე ადვილად განაგრძოს სწავლა საზღვარგარეთ, ამისათვის სპეცკლასები შეიქმნება სხვადასხვა ქალაქში. ეგრეთ წოდებულ განათლების რეფორმასთან დაკავშირებით ოცნების პარლამენტში კრიტიკული შეფასებები გააკეთეს გახარიას პარტიის დეპუტატებმა. თქვენ გამოუცხადეთ ბრძოლა ყველაფერს ქართულს. შემოგვაყარეთ ნეიტრალიტეტზე საუბრები. ეხლა დღეს შაშკინივით გველაპარაკებით, აი მიადექით ნაჯახით ამ განათლების სისტემას. და ეს რაღაც გარეთ რომ კიდია ურო და ნამგალი. აი ეს უნდა გააცოცხლოთ და ასე გინდათ მართოთ საქართველოს. თქვენ გამოგვიცხადეთ ევროინტეგრაციის გაჩერება და დღემდე ეს დასახიჩრებული ახალგაზრდები და დაპატიმრებების დაუსრულებელი ტალღა. ეს არ არის ქართული. ეს განათლების რეფორმაც ამას ემსახურება, უფსკრულის უფრო მეტად გაღრმავებას. თქვენ განათლებაზე საუბარი გსურდათ აქ, თუმცა აქ Eagle Hills-ის რეკლამირებისთვის გამოგიშვეს პრემიერად წოდებული ადამიანი. მაინტერესებს ამ რეფორმით სტუდენტების კონკრეტულად როგორ განაწილებას
აპირებთ, როგორი განაწილების მიღებას აპირებთ, რა მიზანი აქვს ამას, ასევე რეფორმის შედეგად როგორ უნდა გადანაწილდეს სტუდენტების რაოდენობა თბილისსა და ბათუმს, თბილისსა და ქუთაისს შორის, რომელ ქალაქს უნდა ყავდეს ყველაზე მეტი სტუდენტი, რატომ და რა გათვლებით ფიქრობთ ამის გაკეთებას. ირაკლი კობახიძის თქმით, ახალი მოდელის შესაბამისად უნივერსიტეტებში სტუდენტების მიღება მომდევნო აკადემიური წლიდან დაიწყება, თუმცა ისეთი საკითხების გადაწყვეტას, როგორიც არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა და ახალი სახელმძღვანელოების შედგენა, მისივე თქმით, დაახლოებით 4 წელი დასჭირდება.